GDS ექსპედიციის პირველი მიმართულება უფლის ციხე. ეს არის სწორედაც ის ისტორიული ადგილი, სადაც დღის რომელიღაც მონაკვეთში მზეროდესაც შემოანათებდა აი ამ სარკმელში ის ქურუმი, რომელსაც ჩვენ ძალიან ბევრჯერ ახსენებ ხოლმე, მსხვერპლს შეწირვის რიტუალს ატარებდა. შრალი და უწყლო უფლისციხის შემდეგ ჩვენ მეყოფების ყველაზე მაგარ ერთ-ერთ ჯადოსნურ ადგილას, რომელსაც მარტვილის კანიონი ქვია. წყლის ტემპერატურა 0 გრადუსი. დღეს ჩვენი მოგზაურობა დინოზავრის ნაკვალევიდან იწყება. ალბათ კარგად დააკვირდები და იმასაც ნახავთ, რომ აქ არის თითების ფორმა და აი რამოდენიმე წყალის ფორმაც არის. დინოზავრი მორფის. არა! ამბობენ რომ ყველა გზა რომისკენ მიდის, მაგრამ თუ მითოლოგიას გადავხედავთ, რომი და იტალია არაფერ შუაშია, ყველა გზა მიდის საქართველოსკენ და ხვამლისთვისკენ. სტორმი დაგოთდა თავს არამს თუ გარეთ გაჩერება არ ყალბებს ვერ შევცერი. მე მგონი ვერ უშვალი ხარ. მოგვიწია მასოლების გამოძახება. სწორედ ახლა იმ ადგილს უახლოვდები, სადაც მე და თაკოს სტიქია დაგვატყდა თავში. გადავწყვიტე, რომ ხვამლის მთაზე ექსპედიცია მარტო გამეგრძელებინა. ამდენ საოცრებას ნახავს ხვამლის მთაზე ამოსული კაცი. ჩემგან ხელმარცხნივ ჩანს კავკასიონი. შემდეგ მოყვება ეგრისის ქედი. ხოლო რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს, ხელმარცხნივ ძალიან კარგად ჩანს შავი ზღვა. დღეს GDS ექსპედიცია მცხეთა მთიანეთის მხარეს დაიზრა. აქ ძალიან ბევრი ლამაზი ადგილია, მაგრამ ასევე არის ერთი განსაკუთრებული სოფელი, რომელსაც სახელად ნოჯა ქვია. ეს არის პირველი მიტოვებული სახლი. აქ ეტყობა, რომ დიდი ხანი არავინ არის ნამყოფი. რამდენი განძი აღმოვაჩინე, ხედა? ბუხარის აღმოვაჩინე. 4 ფეხა მეგობრები, მე მგონი აქ არის. აუ, თუ ოდეს მე ამას გავაკეთებდი, ახლა არ მეგონა. დღეს GDS ექსპედიცია წყალტუბოს რაიონშია, სოფელ ყუმისთავში. დღეს მე მომიწევს პრომეთეს ღვიმის გავლად. ეს არის ის პატარა გამოსაზრება, რომლითაც აღმოაჩინეს პრომეთეს ღვიმე. აი აქ შემოსულ ექსპედიციას პირველი რაც შეხვდათ არის ეს სტალაგმიტი, რომელიც შეამჩნიეს ყუმისთავში ჩამოსული კაცი. თუ წყალტუბოში არ ჩავა, ნამდვილად სირცხვილი იქნება. აუ, მოსება გავიხსენე. პირველი თოვლი GDS ექსპედიციაში, რაც მე ძალიან მახარებს და ნენელა უკვე იძაბება. დღევანდელი ჩვენი ექსპედიცია გამოემგზავრა თეთრიწყაროს რაიონში, აქ არის სოფელი გუდარეხი. მე ესეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს დადიხარ ამ შენობებში და მუდამ ვიღას დაგყვება უკან. ესე იგი 10 კილომეტრიანი გზის დასასრულს გამოგვიშთა მონასტრის გალავანი. მინდა რომ გავამთხოლო ყველა ნადირი, არცერთი არ მომეკაროს, თორე ცუდად დაუმთავრდება საქმე. თქვენ გემშვიდობებით და ვახდენ ნადირებისთვის, ნადირხეცებისთვის საკონტროლო გასროლას. სიმერეში დამერწმუნები ძალიან ბევრი ლამაზი ადგილია, მაგრამ ჩვენ ამოვირჩიე დღეს ერთ-ერთი გამორჩეული ლამაზი ადგილი. ეს არის სოფელი კინჩხა და კინჩხის ჩანჩქერი. სანამ კინჩხამდეა ვარ, ძალიან ბევრი ჩანჩქერი ხდება. აუ, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ამაგარია. აი ეს არის ის პირველი ვარდნა, რომელზეც გითხარით 110 მეტრია. თავარია განწყობა.
Armazis ხეობაში ძალიან ბევრი არქეოლოგიური გათხრები ჩატარდა და ახლობი დაიწყო 1970 წელს და პირველი რაც ხდება ეს არის სამეფო აბანო. ეხლა მე თქვენთვის ვასრულებ სასიკვდილო ნომერს. ნენევა თულდება მთისკენ ასასვლელი გზა. სანამ არმაზის ციხემდე ახლა ძალიან ბევრი ისეთი ცოტა ექსტრემალური ადგილია. აი როგორც იქნა ამოვიდით ამ კლდოვან მთაზე სადაც ბებერი არმაზის ციხე დაგხვდა და ეხლა თავი რაღაცა მე-13 საუკუნეში გვაგრძნობინა. დღეს გვინდა რომ ზედაზნის მამათა მონასტერს ვესტუმროთ, მაგრამ საგურამოში ჩამოსული კაცი თუ ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო მუზეუმში არ შემოივლის, ნამდვილად არ იქნება სწორი. ვიტრინაში დაცული გვაქვს სერთუკი ილია ჭავჭავაძის ცილინდრი, ჯოხსკამი და ვერცხლის ჭიქა დასაკეცი, რომელთაც ილია ჭავჭავაძემ უკანასკნელად დალია წყალი წიწამოში წყაროს. ზედაზენი, ეს არის მთა საგურამოს ქედზე. ტემპერატურა შედარებით დაბალია, თქვენ ხედავთ. ხეებიც გაყინულია. ძალიან ცოტა მანძილი მრჩება ზედაზნის მამათა მონასტერში. თუ ადამიანი სადმე სიმშვიდეს ეძებს, ალბათ ეს სადგურია ზუსტად სადაც 100%-ით მიიღებს. რა ხდება მესტიაში? ამას ეხლა მიაგიხსნით? აი გამარჯობა თქვენ. აი ეს არის სვანეთი. ჩამოდით მესტიაში. ოი დიდი ვადი ვაკურაში ვა სამგალია ვადარი ლქაი ვა. მინდა რომ ბედნიერები იყოთ. მინდა რომ იყოთ ჯანმრთელები. ჯეროდეს თოვლის ბაბუის გვიყვარდეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო, ეს ბუნება მთავარი თოვლის ბაბუას არავინ არ მოარტყას. მე გემშვიდობებით ცოტა ხნით, კარგად იყავით. იგე შენია თოვლის ბაბუა. აკავარ.